რა ცოტა ჩაუწიეთ რა მართუმი თუნდა მეყიდა მე ალო რა? რა არ ვიცი? აუ, просто როგორ არის? გონი მაგარი მთვრალი ხარ. თვალი შენ ხარ. ეს ბიჭი ჩამოვიდა ლადუკაზანი მის ხოცილი რო გადაუხადა. მერე? მილიონერი. მერე? რა მერე? ფეხებზე მკიდია, უნდა გაკაცნა. ნუკა. უკვე აღარ შემიძლია შენი ატანა. არა რა, უმადური ხარ, აბა რა ხარ? მე ვარ უმადური. სათხარი ხარ. სამსახურში. არა ვერ მოვა. ბასენზე უნდა წავი. ბასენზე ხვალ წავი. სულ მარტო ვარ მე და სანდრიკა. ნათო 3 დღე ბათუმში წავიდა სამსახურიდან. მიდი რა. რას გავარ არა? არა რატო? თან ეს ბაბა ისე გიხდება. ეკაი ფიცივი. შემო. Pardon.
ყოფილიყავს. Ა? Ა. ეს უშენდალიე? ოჩა? გავრების მოძელა მოგვიდა. ცოტა ადრე ვერ მოხვედი? 2 საათია ყირაზე ვგავარ, ერთი ლუკმა მაინც შეჭამოს. ბავშვთან ურთიერთობა უნდა იცოდე. შენ ხო სულ ძიძად ხარ დაბადებული. მომისმინე, მართლა ძალიან კარგი ბიჭია. ლადუკასთან მეგობრობს, უკვე დიდი ხანია. ქორწილიც თვითონ გადაუხადა და პარიშიც თვითონ გავუშვა. მოკლეთ რა, როგორ არ გახსოვს, მაღალია, სიმპათიური, კარგად ჩაცმული. იცი რომელი? ქორწილში გვიან რომ მოვიდა, მუქი ლურჯი პიჯაკი ეცვა, დაზაგრული. არ მახსოვს. რამდენი ჩაგი? 2. ავანკა, იცი რა მაგარი ჩანთავნახე? ხელფასამდე რო გაიყიდოს გავგიჟდები. აი ძალიან მაგარი. იმას ახსოვ ხარ და ძალიან უნდა შენი გაცნობა. შაქარი? რა ჩანთა? აი ძალიან მაგარი ჩანთა არის. ისეთი მაგარია, რომ ვუყურებდი, მეგონა რომ ჩემთვის იყო შეკერილი. ის ბიჭი კიდე ვიღაც დეგენერატი იქნება, ხო ვიცი არა? ალბათ ქორწილის დისკი ნახავ და მოვწონა. გოგო, ქორწილიდან ახსოვ ხარ რა დისკი, რის დისკი? გარეკილი გავს, რა ჯანდაბად გინდა ამდენი ჩანთა გამაგებინე რა? და მე საერთოდ რაზე გელაპარაკები? რა ჩანთა? ძალიან მაგარი ბიჭია, დამიჯერე რა. საზღვარგარეთ ცხოვრობს უკვე დიდი ხანია. არ დაგალა ამ ქართულმა გოიმობამ და მარიაჟობამ? რა ქვია? ძიმკა. რა გვარია? ძიმკა გრუზისკის ეძახიან, გვარი არ მახსოვს. აა. რა გინდა? არაფერი. აა. გრუზინსკი არა, ჩორნი კიდე. თანმე იქ სიმპათიური არავინ არ მახსოვს. რა გემახსოვრება, გუგა ვერ მოიშორე მთელი საღამო. ეგ რა დღე იყო არა? მთელი საღამო მაგიდის ქვეშ გავატარე. იმ დეგენერატმა იმდენი მაცე ყვა კიდე ამ წელში გადამამტრია. სულ არ მეცინება? გოგო, მოკლედ არ წამოხვალ? სად? სად და ნიცაში? სად? აუ, შენს თავს ფიცო ვარ, ძალიან მეზარება. თან მეგოიმება ეს გაცნობები. აუ, ნუ ვატრაკებ რა. მე ვატრაკებ? შენ არ იყავი ზუკას ძმაკაცსაც რო ესე აქებდი? და ბოლოს აღმოჩნდა რომ ისეთი პათოლოგია, თურმე საკუთარ დედას ესროლა იარაღი. აუ, კაი რა. ესეც ვიღაც მანიაკი აღმოჩნდება. და მე მეპოვნით სადმე ყელგამოჭრილს კანაოში. არ გონია რომ ფანტასტიკების ყურება თავი უნდა გაანებო? გარეკილი გაქვს, ვერ ხედავ. გეუბნები, წამოდი რა და თუ არ მოგეწონება, გეფიცები, ცხოვრებაში აღარავიზე აღარ შეგიჭამ ტვინს. არ შემიძლია მეთქი. არა, მართლა მოიკითხე გალკაპონე ჩემგან და უთხარი დღეს არ შეუძლია. და მე სხვა დროს გნახავს. აი შენ ხარ საშინელი გოგო რა და ძალიანაც კარგი თუ არ მოდიხარ. მაინც არავის არ მოეწონები ესეთი აუტანელი ხასიათის პატრონი. ანკა მეც მიყვარხარ. არ წამოვალ თქო ანკა. მეგონა დავკარგე, დამრჩა ტაქსში სადღაც. ო, მაცადე ცხოვრება რა, მაცადე.
რაღაცა. აზე არ, მე მგონი პიდარასტია. მოიცა. ალო. გამარჯობა. 7:37-ის შეგიძლიათ ყავარმა მომიტანოთ? ნალექიანი. გმადლობთ. ხო, ეგეთი მოვლილები და ვიძე მოსულები ხო იცი, უეჭველი პიდარასტები არიან. მე ხო ბედი არ მაქვს. აი არ მიჯერებ. იმ დღეს რომ წამოსულიყავი. აი ხა სტოპ. ალო, საწახვედი. მოიფიქრე რა უნდა ქნა. ძუძუები უშველის მაგას, ძუძუები გადა. ნამდვილად, ნამდვილად ეგ ყველაფერ შველის. ბატონო. ვისი ხმარი? შენს მეგობარს უპასუხო. ბატონო, ვისა ლაპარაკები? ისე ესეთი უფრო საინტერესო ხარ. ესეთი როგორი? სადა? აა. კარგი, ალბათ გაინტერესებს აკრას ვაკეთებ. როგორც იქნა მივხვდი რომ დაუპატიჟებელი სტუმარი ხარ. აი რა, დამტანჯა იმ კაცმა. მთელი დღეა დავდა. ძლივს გამოვედი მარტო. და ვინ არის ეს კაცი შენი? ესი მე მისი მომლელი ვარ. ყველაფერი გასაგებია. და აქ რა გინდა? არ გინდა რომ საღამოსთავლიოთ. მართლა. ორი კვირა აქ ვარ და ლამისაა გავფიშტე. 50 წელს ქემოთ არავინ არაა. მერე მე ლოცკა ვარ. მე მგონი არც მე მგვარ ლოც, უბრალოდ აქ სხვა მეტი გასართობი არაა. არ ვიცი. ნახოთ. კარგი. მაშინ ათ საათზე გელოდები სასტუმროს რესტორანში. გმადლობთ. მადლობა. უკაცრავად. ჩემი ყავა. ჩერა. ესე იტული დღეებს. ისე მართლა აკრას აკეთებ. სემინარები ტარდება. მე თარჯიმანი ვარ. მოსაწყენზე მოსაწყენი სიტუაცია. კარგი, მოკლედ 10 საათზე გელოდებ. ყავისთვის მადლობთ. არაფრის. ჯიმანი კი არა, მე მგონი მორბენალი ხარ, თან სერიოზულად. მარა, ესეთი სისტრაფით სად მიკროდი რა საინტერესოა? აუ, გონი ცოტა დამაგვიანდა, ხო? ცოტა არა. აუ, მომერში ვიყავი და ჩამეძინა. მე გამახსენდა რომ დალევას ვაპირებდი ვიღაცასთან ერთად. არა, მე მომაგონდა რომ ის ვიღაც შენიყავი. და ეგრე წამოვიდა. ისე რა, თან ზუსტად ვიცოდი რომ დააგვიანებდი. ამიტომ მეცდილობიანე. ასე რომ ბარი პაში. რასდანო? მე ვისკი მინდა ორ მოგიყენულით თუ შეიძლება. შენ? მე ჩაი ლიმით. არა რა ჩაი, არანაირი ჩაი. არა ხო სვავ? არა. სვავ და თანაც ბოლობ. ესე იგი, ერთი მოჰიტო, არაყი,
Red Bull-ი 2 წალი. Chips-ები და მიწის თხილი. Ну, ჯერჯერობით საკმარისი. მაგრამ მარტო მე და შემსვამთ. Да რა იყო? Თუ დაგვაკვდება დავამატებთ არაუშავს. Ам замс разе фикроб. Аминце. Итуებ. Ара, рато. Цесит чемзе უნდა ფიქრობდე? Шенზე რატომ უნდა ფიქრობდე? Да рато цуды бичи ва. Играшуашია. Ану шен ცოტა სვანაირი ბიჭები მოგწონს. Სვანაირი როგორი? Я ისი. Радац наиле. Ара, მართლა როგორი ბიჭები მოგწონს? კაცური. ვიცი, შენ რა სტალონეები და შვარცნეგერები გევასება? შუაშია. რაღაც ცოტა კაცურია რა. არა, ქაჯურია. კაი, ეხლა არ თქვა რომ ბავშვობაში არ გევასებოდა. რა სისულელეა. კი. არა. კაი, მოდი ეხლა ამჭიქით. სტალონეს გავუმარჯოს. ოღონდ ბოლომდე ვსვამთ იცოდე. კარგი. ხოჭო. სმა ნამდვილად ქსოვდნია. და რა არ ვიცი. რა არის და სირბილი. რამდენი წლის ხარ? და შენ რამდენის გონი ვარ? შენ? იქნები ესე 40-მდე. ესე მეტყობა ასაკი. კი. არა მართლა რამდენის გონი ვარ? არა მართლა. და იყო რა ქალებით შეიცხადე. არა უბრალოდ 30-ის ხვდები სულ მალე. ამჯერა. გეუბნები. ინა გითხრა შენ რამდენის ხარ? აბა. 32-ის. 32-ის, არა 72. რა იყო რა ქალივით შეიცხადე? შენ ცუდად ხომ ხარ? არა მეორე ბოთლის მას ვიწყებ. მეტყობა რომ მე ცუდად ყოფნის. არა. და კიდე რა გაინტერესებთ? არ ვიცი. კარგი, მაშინ მე გითხავ. ოღონ ჯერ ეს დავლეთ ბოლომდე. So deep in my heart you're really a part. სულელი გონი ვარ ხო? კი არ გგონია. უკვე სუსტად ვიცი რომ მაგრა დაფრენ. მადლობთ. ძალიან მაგარი გოგო ხარ. უბრალოდ ერთი პრობლემაა. საშინელი უნდა მოგასხე. რა ნაკლი. შანელია. აუ, ეგრა მითხარი. არა, მართლა. ვერ ვიტან ძაფს უნებს. მე გიშდები. მე არა. ძალიან მიყვარს. კარგი. მოდი მაშინ ახლა შანელს გავუმარჯოს. ხო, მაგრამ მე აღარ შემიძლია. არა, არა, გამორიცხულია. ბოლომდე ვსვამთ, სანამ არ დავთრობით. გიჟი ხარ. ვარ. თან ცოტა მთრავი. ცოტა არა. მაგარი მთრავი. შენ თუ გონია რომ შენ ფხიზელი ხარ ძალიან. რას გადაგიდება? არა, შენ გადაგიდება არის რა არის საყვარელი. შენ? მე ზუსტად ვიცი რა არის. არა, ეგ არა. შენ ყვარებია. კი. რა ერქვა? ნატალია. მერე. მერე გარდაიცვალა. ჰე, მე რა საშინელება? აბა. კი, მაგრამ როგორ? გული გავუსკდა.
იცის. ისე უნდა იყოს. ძალიან ძახვა. არაფერია. გაიხნის წინ იყო. მის აპლავზე სულ ავდივარ და ყვავილები ამოს, ოლანდიურ. რატომ უყვარდა? ძალიან. არა გამთრები ისეთი ისეთი გულჩვილი ხდები. დაინჯერე ხო? დაინჯერე ხო? არა სულ ეხა. ძალიან დავიკურსე. არა თქვენ ძალიან მაგარი ვარ. ნამდვილი მსახიობი ხარ. სცენა დამიტკი. არა თქვი აღიარე რომ ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი ხარ. იტირე და ოცანტ აღკრუს აღიარე რომ ძალიან მაგარი ვარ. აა ესეთი თავმდაბლობაც არ შეიძლება. არა, ჩემზე თავმდაბლობა უკვე უკვე მარასმია. ნამდვილად. მოდი ახლა მაგარ ბიჭები რომ მომიჯოს. ხო გითხარი, ესეთი თავმდაბლობაც არ შეიძლება თქო. მოდი გაგიმარჯოს. კეტები რატომ გაცვია? ძერავის დასასვენებლად ვარ და ხა ოფიციოზისგან ვისვენ. აა ხო. და რატომ მეკითხები? ესე პროსტო. არ შეიძლება? არა, არა, შენ რომ არ იპრანჭებოდე, ძალიან მაგარი გოგო იქნება. კარგი, მაშინ თმებს აღარ დავიბარცხნი ხოლმე. გიშდები გაწეწილ თავებს. ვარ ხო გწავს? შეჩემ ზეგიში ხო პლუს. მოიცა? მოდი რა სურათს გადაგიერ. ხო, მაგრამ რესტორანში ფოტოების გადაღება რა ქონი მოდა. კარგი, რა არავინ არ არის. ძალიან ხო შეგავიწყე. აა გიშდები მუსიკაზე. მეც. მე მსუბუქი მუსიკა მიყვარს, მელოდიური და რითმული. მე ხმაურიანი მუსიკა მიყვარს და მონოტონური. მე ცივი ყავა მიყვარს ნაყინით. მე ორმაგი ვისკი მიყვარს და წითელი მალბორო. მე კენტი 4 ნომერი და ანანასი შეიქი. მე დოლჩე გაბანას ტანსაცმელი მიყვარს და შავგვრემანი ქალი. ვერც მე ვერ ვიტამინ ფენის ბიჭებს. კიდე მიყვარს ლამაზი თმა და გარუჯული სხეული. მე ბერვიტან თკბილკაცებს. ოი, შეიძლება რა არის? აი, ძალიან გადაპრანჭულები რო არიან. მე ხო არა ვარეგე. არა, შენ არა. მე ბერვიტან ქალის საქციელს რომ გამოს. მე კაცი. აი, ძალიან ლამაზიც რომ იყოს. მაინც არ ვიქნები მასთან თუშტები. მეც. ძალიან საყვარელი. და ძალიან ლამაზი. ლაპო. დავლიოთ. თენდე. არ მინდა რომ გათენდეს. არც მე არ მიყვარდა. გამე სულ სხვა მოგამიქა რა. მეც მიყვარს. გამე ყველაფერი მოსულა. შენ ხვალმე ხარ ხო? არა, პრინციპში უკვე უკვე დღეს. კიდე რა დავრჩი არა? მეც, მაგრამ მაგრამ არ გამო. ცირამდენი ხანია ეს ყოფნა
არავის თანამდებობია. შეიძლება ალბათ. მიულინებაში დაწყებული რომანები დიდხანს არ გრძელდებაო. კარგი რა, იტყუებია. შენეკრა კონია. შეიძლება ყველაფრის გჯერა, რასაც ამბობენ. არა. აბა რა გაფიქრებს? პრინციპში არაფერი. მოიწყინე ხო? არა, მეცინე. და მე არ გაძინე. ვარ მინდა და საგდილამდე არ გავჩერდებოდი. მინდა წამოვ ცოტა ჰაერზე გავიდეთ. კარგი იდეა. თან გამოფხიზდები. კარგი. რვა საათია. თორმეტზე გავდივარ. ისე უცნაურად დავიწყეთ ყველაფერი. ისეთი ემოცია მაქვს. არ ვიცი რა მემართა. ძალიან დავიღალ. გაიტიში ხო? ხო. კაი, მიგაცილებ ნომრად და დაიძინე. მადლობა. რა გინდა ყველაზე მეტად? ეხლა? ორი საათი გავიჭედო აქ შენთან ერთად და ვერავინ გამოგვიყვანოს. და შენ? მე ლიმნის პერი კაბა მინდა მეთვის. სამი, ოთხი მილიონი დოლარი კონდა ჩემოდნებში ჩალაგებული. იდე ერთ ბილეთს ყიდულობდნენ იცამდ. საფრანგეთი? აჰა. მაგას იტალია? მილანი არ გერჩევნია? არა. ნიცა. უკვე ისე ძალიან მინდა. რომ ამის სანტა კლაუს თხოვო. საცხალი სანტა კლაუს. გავიდეთ. ძალიან სასიამოვნო იყო შენთან საღამოს გატარება. საღამოს არა, ღამის გატარება. ვინმე რომ მოგისმინოს წარმომიდგენია რა ასე ფიქრობს. ძალიან დავიღალე. ოხ, მეტარჩებოდე. ნედა. სულ შენთან ვიქნებოდი. მეც. ძალიან გამიხარდა შენი გაცრო. მეც. უბრალოდ რომ არ წავიდი არ გამოვარ. ვიცი. აუ, ჩაგეხუტები რა. გეშინია რომ არ შეგიყვარდე ხო?
გონი შიშს აღარნაირი აზრი არ აქვს. ფოტოს როგორ მომაწვდე? ამა კოორდინატები არ გინდა? გიპონი რამენაირად. არ გამიჭირდება. იმედია სიზმაშის მემნახა. იმედია. წერილს კითხულობ, ალბათ უკვე გაიღვიძე. იმედია კარგად გეძინა, მე თვალი არ მომიხუჭავს. საშინლად ვიფრინე. სულ მეგონა თვითფრინავი ჩამოვარდებოდა. დიდი მადლობა გუშინდელი ღამისთვის. ძალიან კარგით რო გავატარე. პატარა საჩუქარი გაგიკეთე, გონი გაგიხარდება. შენი მარდო ნიცაში გაშვება ძალიან გამიჭირდა. ამიტომ ორი ბილეთი გიყიდე. რა იცი რა ხდება. ლიმნისფერი ვნახე, მაგრამ გონი საღამოს გავა უფროა ვიდრე სარაფანი. იმედია მოგეწონება. რაც შეეხება 60 მილიონს, ცოტად რომ მქონდა და გამიჭირდა ფულის ჩემოდნებში ჩალაგება, მაგრამ ეგეც იქნება. გიტოვებ ჩვენს ფოტოს. ბრცხვენია ისეთი მთვრალი ვარ, მაპატი ეკთხო. მაგრამ შენ ისეთი ლამაზი ხარ, ჩემი სიმთვრალე მავიწყდება. მინდა გითხრა, რომ უკვე ძალიან მენატრები და გუში ნომერთან რომ მიგაცილე, ძლივ შევიკავე თავი რომ არ მეკოცნა. ეს ისე, მაინც რომ იცოდე. ეხლა წავედი, მსხოლი მელოდება უკვე ნახევარი საათია. მან დაარვარ, მაგრამ იცოდე რომ სულ შანსს ვფიქრობ და მინდა გითხრა რომ იმაზე ბევრად ლამაზი აღმოჩდი, ვიდრე გორწილიდან მახსოვდა. კოცნი ბევრს. ციმკა გრუზინსკი.